დიგმის ტრასაზე კიდევ ერთი სუპერმარკეტი სმარტი გუდაურის საბაგიროს აბონემენტების გაყიდვას იწყებს, რითაც დამატებით მომხმარებელს მიიზიდავს გუდაურში მიმავალი მოთხილამურეებისთვის ეს მნიშვნელოვანი კომფორტია, რადგან დროს დაუზოგავს. სმარტი კი მათ ხარჯზე რეალიზაციის 5%-ით გაზრდას მოელის, რადგან მოგზაურებს თან წასაღებად მზა საკვებსაც შესთავაზებს. გუშინ დავიწყეთ ბილეთების გაყიდვა. საწყის ეტაპზე 40 ბილეთი გაიყიდა და ეს კიდევ უფრო აძლიერებს იმ კონცეფციას და მომხმარებლის კომფორტს, რომელსაც სმარტი ყოველთვის თავასობს მომხმარებელს. შემიძლია გზაში სანამ გუდაურში ავალ ვიყიდო ბილეთები და უკვე ბილეთები მექნება და ანუ რიქში კომა აღარ მოგწევს.